ამერიდან იქნება. იმედია ყველა ვიდეოში. ნუ ხოლო ამ ვიდეოთი არ დამთავრდება ეს ყველაფერი. ესე იგი, მოდი ჯერ უცებ თეორია. პირველ რიგში, აი FPV დრონი, რას ნიშნავს FPV დრონი? ნუ დრონი ალბათ ყველა იცის რას ნიშნავს, უპილოტო საფრენი აპარატი, ოღონდ ეს აკრონიმი არ არის დრონი, მაგრამ FPV არის first person view, ანუ პირველი პირით ხედვა. და ზუსტად FPV დრონიც ამის საშუალებას გვაძლევს. FPV დრონს აქვს ძალიან ლამაზი პატარა FPV კამერა, რომელიც გიქმნის იმერსიას, იმერსიულ შეგრძნებას, რომ შენ იმყოფები უშუალოდ FPV დრონის პილოტად. რაც ეგრე არის რეალურად. მოდი იქ არ ხარ. იმისათვის რომ იქ აღმოჩნდე, სჭირდება სათვალე. ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით, როდესაც აგიწერთ იმას, რომ რა გჭირდება იმისათვის, რომ გახდე FPV პილოტი. ეს არის QIDI-ს FPV დრონი, რომელიც არის ჩემი აწყობილი, ჩემი მეგობრის არის. რაღაცები აქვს გასაკეთებელი და დამიტოვა რომ გავაკეთო. ამიტომ გაკეთებაზეც თუ გინდათ, შეგიძლიათ კითხვები დასვათ აუცილებლად კომენტარებში. ბევრი კითხვები, ბევრი კომენტარები, ბევრი მოწონებები, რა თქმა უნდა, ბევრი გამომწერები ნიშნავს ბევრ ვიდეოს. ეს გავიღოთ როგორც მოცემულობა. ამიტომ ამაში თქვენი დახმარება აუცილებლად დამჭირდება.